Magia. Ან შეიძლება დაუკრა მარტო მელოდია დაიწყო. აი შეთვის რომ ღიღინებ. იცი როგორ პერიოდში დასაკრავია, უკვე სასტავით ცეკვის გარო დაიღლება და მარტო სიუ ჩიპსებს რომ დაზოჭანო ფრი სტარჩენის და ჩაბიჩოკებულ წვარში რომ ეძებენ მთელ ნაჭერს მერე აკომპანიმენტის გარეშე ძალამაზია და ტონიკას არიღე ბოლო აკორდს და ეგრევე სხვანაირად უკრავდა, ზუსტად იმ მელოდიას არ უკრავდა. ამ პიციკატოთი. ლა მინორი, ბანშილია. ოხე. ლა მინორს იღებ ცალკე მეორე სიმი. ჩაფიქრდები აქა და ფრაზა. ოხე. ჟურს უკრავ. რა ამ დარჩები ახლა? ან ამას გაკეთებ, ან თუ ამას გაკეთებ, აღში დაგიჯავ. ისე ეს პრაზა მე შეადრე გასული სოლ მაჟორისთვის. ეს სამ ნაწილიანი ერთად ჟღერს ესე. ესე იგი, მეორე ნაწილი გავა. ჟულეტი ესე იგი ესე გაკეთო. ეხლა მელოდიას მიყვება აკორდები. ზედმეტად არ შეეხო ბანებს. შეეხო და ფრაზა. მე გატო. და ვაკეთებ ერთად. სიმინორშია, შეზღუდავობაშია. დაბერე, ტელი ამბები ხდება რა. ამაზინა. კაი გამორთე.